გენიგავი ბოში. არა, მიგასწრეს ლაბორატორიაში ერთი წამით. რა ერთი ნახოთ ვინ არის. ძალიან ბევრი ზარი იყო დღეს, ესე იგი მე ყოველას ვერ უპასუხო, იმიტომ რომ სამუშაო ხოლმე. გამარჯობა დიაკისმენთ. დიდი მადლობა, თქვენს მოგიკითხავთ. საგურამოში ბუნკერში იპოვეთ ჩაღრილი ეს ლეკვები 4-ა. 4 ლეკვი იყო. საგურამოში იპოვეთ 4 ლეკვი ბუნკერში ჩაღრილი? ო და მოვიყვანე და ჩამოვიყვანე ახლა რა. დამხელები არიან, თვალები ახელელი აქვს ლეკვებს? კი, მოდი ზამბატარების არანზე ხუძი არიან და რაღაცა მინდა რომ დაიტოვო ცოტა ხარ ვერას ვერ გავაგონი ახავარ მოხუბიდა. ა დავიტოვებთ ლეკვებს დასო. ერთი არ არის ვერ ყურო, არის და არ გამომხედა არავინ და ვერ შევდივარ გაკეთილია ყველა. შეგიძლიათ პირველ დაურეკოთ რომ გამოხედოთ? თქვენ შეგიძლიათ მომისმინოთ? დიახ, დიახ. მაშინ სანამ არ მოგჩები ლაპარაკს ხმა არ მოიყოთ რა. პირველი. პირველი, მან სამორეგეო არის გენაცვლება. თუ მაქაით ახალს? დიახ. სიგნალი მიეცით და გამოვა მორეგე აუცილებლად. ეხლა არის ის დრო სადაც როცა ვოლიერების ჩარეც ხდება. გასაგები. მორეგეს ღებულობს ამაში მონაწილეობას. ეს ერთი, მერე მეორე, კითხვა მაქვს ესეთი, ლეკები რამხელები არიან? კარგი, გამოუკიდებნა თუ ჭამე ლეკვი, მაშინ ამაზე მიპასუხეთ. კი, შეჭამე, ლეკვები არიან, რა შეჭამე. კარგი, დავიტოვებთ 4 ველი აქვს, 4 ლეკვია, ხო? თემო ერთი წუთი. 4-ია, დი. ერთი წამით. თემო, მანდ 4 ლეკვი ყავთ, მოყარილი. დგანაცი სამორიგოსთან არიან და მორიგე სად არის? ატონტავა. ერთი წამით, ვერ გავიგე ისა. ერთი წამი დამაცადე, თქვენ არ გელაპარაკებით. მოუშვით ეს. ატონტავა, რაფიქვირი ხარ, დაცო, დიმა ვარ ობოლოდესკო. დიმა, გაჩერდი, შეშემოგევლე, მეორე ხაზზე ვრეკავ თავშეზაფაში. კი არ გიყვირი ხარ, თუ საყვირი იქნები, დაგიყვირებ კიდეც, კაცო, მაგრამ დამაცადე რა ერთი წამი. მე არ დამეშახურებია ყვირილი. რა, გაუწიშე რა ნიკო, რა ბოდიშვილი ვიყო რა. თემო. მან მორიგები არის, მორიგები სად არის გენაცვლე? კარებთან დგან, ან? რავდილოთ იცი რომ კარებთან დგან. ეხა მერეკავს ერთი 4 ლეკვი მყავს რომ მიყვანილი და არავინ არ არისო. ვასიგნალებო და. თემო მეაქცია, მანდ უნდა იყოს დისციპლინა ეხლა. მე ვიღაც არ უნდა მიერეკავდეს იქიდან და არ უნდა მეუბნებოდეს რომ აგერავარ სამორიგეოში და არავინ არ არის, ვასიგნალებ, არავინ არ გამოდისო და თუ არ უნდა მუშაობა, მაშინ გაყარე იქ ხალხი მაქედან, კაცო. რას ქვია სამორიგეოში მორიგი არ უნდა იყოს ეხლა 7 საათი ხდება. მორიგე სად არის ეხლა, კაცო? ვერ გავიგე. აკარი, მორიგი აკარდა და აკარინავე ვაკის ფარდაფი. აა მორიგები დგან და მანდ არავინ არ არის მოსული? აა ამიკრიფ ერთი ეკაცი რა. მანდ არის? ანუ თქვენ სად ახალ ჩემო ბატონო? აა დიმა სად ახალ გენაცვალეში რა ადგილას ხარ დიმა? ბიჭო, ვაკე საბურთალოზე რო ხარ ეხლა, ეხლა არ უნდა გითხრა საყვედური ეხლა მე შენ კაცო. ვაკე საბურთალოზე რა გინდა? შენ შემოგევლე, აი, ვაშკაცურად მითხარი, მოდი ეხლა რა. ვაკე საბურთალოზე რა გინდა? მანდ არის თავშესაფარი? 2015 წლის 13 ივნისი შენ არ გაგიგია ეთყობა, ხო? მანდ ორი ჩემი თანამშრომელი დაიხჭო, ბიჭო. ორი ჩემი თანამშრომელი დაიხჭო. გამინადგურა მიგამოგიშვათ მაო, ტელევიზორი არიცი, გაზეთია წაგიკითხია. მილიონჯერვა ტელევიზორში გამოსულიტო. ესე იგი, შენ არაფერი გაგიგია ჩვენ შესახებ, როგორ? რა, თამა, რომისინი გიხვეწელი, რაღაცა დაანა, ვიღაცა რომ რაღაცა ასეკვა, ჩემ გარაგინა გამაგებიდე რა. შენ მე რამი და შენ გან, შენ გინდა ჩემგან? მე რატომ ეჩხუბები? რა უნდა უკვე ხოლმე ამას, აზე ხა ბოლიშვილები ხო ხა რა. მომისმინე დიმა ერთი, შენ შემოგევლე რა. მე არ გეჩხუბები, მე წინა ძმაო, შენ გადა გეუბნები რა. როგორ მიყარხადა საიდან ამცენ პატივს, საიდან გამოიხატება შენი პატივისემა? ისაც არიცი ძმაო, რომ მაშინ გეტყვი ერთი ძალიან მარტივ კითხვას დაგისვა. 2015 წლის 13 ივნისი გაგიგია ძმაო? ეს უბედურება რომ მოხდა სტიქია, იცი? გაგიგია? ვის გაიგიტყე, ვის სადაც გაიგიტყე და ვინც გითხრა იმის დედა შევეცი მე. თუ გითხრეს რომ მაგარია სვანიძის ქუჩაზეო რა. აბა რას მეუბნები ხარ, რატომ აბრაზებთო? აი თამარ, რატომ ეცხუბები, ვაინ ვერ გავიგე მაგრამ აი ბობი. მა მარტივი კითხვა გაგისვით ძმაო, ხო? მადრო მიხვედი და ეხლა ჩემ თანამშრომლებზე საყვედურსო. კი არ მისმენს ეხლა. კარგად იყავი ძმაო რა მშვიდობით რა. ის დედა შევეცი, აღარ მინდა რა ბლიათ რა. ესე დებილ ხავთან ლაპარაკი რა.
ისაც კი არის, ბიჭო, ამ კაცმა რომ 2015 13 ივნისის შემდეგ ხო, მან არაფერი აღარ არის, გამინადგურა ყველაფერი, სტიქია. ის კი არა, სახლი დამინგრია, ოფისი დამინგრია, საწყობები დამინგრია, ორი ჩემი თანამშრომელი დაიხჭო და 8 მეზობელი დამეხჭო კიდე, თო. იმის მერე ტელევიზიით ხო გამომერდი და ხალხს თხოვე რომ ხახო დამიდექი გვერდში თუ გინდათ თავშესაფარი ავაშენოთ მეთქი. და კაციშვილი არ დამიდგა და მარტო მიავაშენე, მარტო ავაშენე კაიროს ქუჩაზე, იმხელა მიწავიყიდა და მარტო ერთმა კაცს ავაშენე, იმხელა თავშესაფარი თავიდან, თო. სახლი არ ამიშენებია, არ გამირემონტებია, მაგის დადავალია, ის გავაკეთე თავშესაფარი და მოდის ახლა ეს კაცი. ვაფშე ტელევიზორი არ აქვს, ვაფშე არაფერი წაუკითხია. და მეუბნება ბიჭო, აკავარო შეთარო და არავინ არ არის. სადახავს ბიჭო, ან გაახირე იქ თავშესაფარი არის, ან დაنگრეული არის, აბსოლუტურად არაფერი არ არის, ხო? ზიშველი რა.